სხვადასხვა ობიექტებში უკანონო ჩეჭრილ ადამიანებს დღეს მიეცემათ გაფრთხილება, რომ დატოვონ ტერიტორია. ამის შესახებ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებს ლტოლვილთა და განსახლების მინისტრმა დავით დარახველიძემ განუცხადა. მინისტრის თქმით, დღეს მოხდება მათი გაფრთხილება და უკანონო ჩეჭრილება. ხუთი დღის განმავლობაში უნდა დატოვონ ტერიტორია წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება შესაბამისი ზომები. ლტოლვილთა და განსახლების მინისტრის განცხადებამ ბაქოს ქუჩაზე მცხოვრები დევნილების აღშფოთება გამოიწვია. მათი განცხადებით ისინი ტერიტორიის დატოვებას არაპირებენ. სამინისტროში კი აცხადებენ, რომ ბაქოს ქუჩაზე მდებარე საცხოვრებელი კომპლექსი ეგრეთ წოდებული ბამბის ნარჩენ მცხოვრები დევნილებისთვის აშენდა და გარემოდდა. ის პირები კი, რომლებიც ამჟამად არიან აღნიშნულ შენობაში, უკანონოდ შეიჭრნენ და დაიკავეს ეს ფართები. სამინისტრო 17 განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობაში მყოფ ოჯახს ალტერნატიულ საცხოვრებელ ფართს თავაზობს, რაზეც ბაქოს ქუჩაზე მცხოვრები დევნილები უარს აცხადებენ. ცვლად თემის დეტალები ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. Ისაც უკანონოდ უჭირავს ფართი, მიღებულია გადაწყვეტილება, რომ იქნებიან გაფრთხილებული და დაიწყება სპეციალური ოპერაციული ღონისძიება. მანამდე მათთან იქნება, ანუ ვინც უნდა გამოათავისუფლოს ფართი, მათთან იქნება ნაწარმოები მოლაპარაკებები, ჩართული იქნებიან საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, საზოგადოების წარმომადგენლები და ჩვენ ვეცდებით, რომ გაფრთხილების ვადაში მივაღწიოთ მათ მშვიდობიან გამოსვლას შენობიდან. ეს განცხადება მიუღებელია. არ ვცნობთ ამ განცხადებას ჩვენ არანაირად. არაპირებს. არანაირი დატოვება არ იქნება ფართის აქ ცოცხალი თავით.